აი რა სილამაზეა. ეხლა ფეხით მივდივარ. აქ არის ჩორჯოს მაღლა წმინდა გიორგის სალოცავი. და ძალიან გულით მინდოდა იქ ავსულიყავი და ჩემი დიდი ბებია და ბაბუას შტოს დასალოცად მელოცა. აი როგორი მზეა, საოცარი ცა. საოცარი ბუნება. ძალიან ცხელა, მაგრამ ძალიან სასიამოვნო სიო დაქრის და არ გიჭირს, ამიტომ სიარული. ნახეთ რა სილამაზეა. აქ წლების წინ რომ დიდი მიწისძვრა მოხდა რაჭაში, როგორც ვიცი, დაინგრა ეს სალოცავი და ახლა არ ვიცი როგორი დამხვდება. პირველად ავდივარ. პირველად მივდივარ. მე მინდა ასევე ვისურვო ჩემი მაყურებლების, ვისაც გულით უნდა, კეთილი სურვილების ამეტანოს და ახდენილიყოს ამ საოცარ ადგილას. ნახეთ რა ბუნება. აი ესე მაღლა მაღლა უნდა ავიდე. რო ავალ, მერე გადავიღებ კიდე და გაჩვენებთ როგორ დამხვდება სალოცავი.